Ასფში გენერალი გიორგი მაზნიაშვილი გაიხსენეს სოფელ სასირაში წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში სულის მოსახსენებელი პანაშვილი გადაიხადა შემდეგ კი ონიზება გიორგი მაზნიაშვილის სახლ-მუზეუმში გაგრძელდა. Აკარგული იყო ეს საფლავები, მაზნიაშვილის მებრძოლების საფლავები და დაახლოებით 50-მდე კაცის საფლავი ჩვენ დაუბრუნეთ ისტორიას და მათი სახელები და გვარები ვიცით. აი ამ ამბების ამსახველი Потом ასალა დღეს ბათუმის რესპუბლიკელებმა ჩამოიტანეს. დავისწარით ლოცვას, პირველ ლოცვას. შემდეგ ჩამოედით მის საგვარეულო სახლში, სახლ-მუზეუმში და დავათვალიერეთ მისი კერა.